აუცილებელია ტრასა და მეტი განათლება რო იყოს უფრო. დარბაზები რო იყოს სავარჯიშო აუზები რო იყოს. ეხა კი აკეთებ რაღაცას, მაგრამ ესე გოგოებისთვისაც რო იყოს უფრო კარგი იქნებოდა. თქვენი აზრით მათ მამაკაცებისთვის არის ეს? კი, იმიტომ რომ მაგალითად მე პირადად მინდოდა სიარული, მაგრამ მოხდა ისე რომ არაო, იქ უფრო კაცები არიანო და არა. კინოთეატრი აუცილებელია. კულტურის განვითარება ხალხისთვის, ყველასთვის, ყველა ასაკისთვის. ეს ეკეთებას ის როდი ხალხში რომ უფრო კეთესი ხალხი ხდება. სიტყვას და სიყვარულში ნო. გასაკეთებელი მეორეა და საქმიანი ადამიანები ამ ყველაფერს ითვალისწინებენ. ტურისტებისთვის რომ რაღაცა სიახლეები იყოს და ამ კუთხით რომ იყოს ბიზნეს დაინტერესებული, ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნებოდა. საბავშვო ცენტრი შეიძლება უფრო გააქტიურდეს, ანუ ახალგაზრდებისთვის კულტურული რაღაცა დაწესებულებები ჩემი აზრით კარგი იქნებოდა, სპორტული კომპლექსებისთვისაც უფრო მეტი ყურადღება მიექციათ. ქალაქს საერთოდ მეტი ჰაერი ჭირდება, მეტი სიმწვანე ჭირდება, მეტი სილამაზე ჭირდება ყვავილებიც და ასე შემდეგ. უფრო გასართობი ცენტრი. კარგი იქნება ხშირი თეატრი რო იყოს, ან კინო, ან ბევრი კლუბი რო იყოს გასართობი. ძაღლების თავშესაფარზე ხო არის საუბარი, ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ქალაქში ბევრი ძაღლია. გამწვანება და უფრო მეტი რეკრეაციული ზონა გჭირდება. ბევრ ადგილას აი ისეთ ადგილებს ხედავ ტროტუარებზე, სადაც შესაძლებელია სკამები დაიდგას. ესე იგი აკლია გამწვანება, უფრო მეტი გასართობი და თავისუფალი ადგილები ახალგაზრდებისთვის. ქალაქ ჭირდება ისეთი ადგილი, სადაც უპატრონო ცხოველებს შეიძლებათ მისვლა და მოუვლიან, გამოკვებავენ, რადგან ახალციხეში ძალიან მომრავლდნენ უპატრონო ძაღლები, რომლებიც ხშირად ადამიანებსაც კი ესხმიან თავს და ვფიქრობ ეს პრობლემა თუ მოგვარდება ადამიანებსაც, ანუ ადამიანებსაც უკეთესი იქნება და ცხოველებისთვისაც. მერტი გასართობი ალბათ. კარგი სკვერი მაგალითად კარგი იქნება. გამწვანება ყვავილები, რა ვიცი, ეხა აქ შევხედე გული დამწნა, რაღაც ყვავილები შეიძლება რომ გაკეთდეს, ანუ ცარიელია ეს ყვავილები და რა ვიცი, რაღაც სილამაზე პოზიტივი მეტი. ალბათ.